Окей, صار معي тут, гейоребо. Да, м-м, dnes minda tota, isa Sakhaliso video gada vigo. А, მაგალითად, м-м, web-тан да, ზოგადად, ისე თქვა, პროგრამირებაში ხშირად ხდებოდა ხოლმე, რომ რაღაც Sakhaliso am web-тан არის დაკავშებული ესა თუ ის ფაქტი ხოლმე და random-იმესეთ ფაქტი მინდა რომ ვისაუბრო. თუ მოგეწონათ თქოს ის video, შეგიძლიათ დაлайკოთ, გამოიწეროთ არხი, კომენტარი დატოვოთ და, ну, საკმარისი და მოხმოებული თუ იქნება, კიდე გადავიღებს Ghost TV-ის ვიდეოებს. აი მაგალითად თუ იცით პროგრამირების ენა Python-ის სამუშაოების შესახებ, აა ნუ ਬევრს გონია, რა თქმა უნდა, ეს ვძარია, რომ დაبيرეს ესე თქვა, გველის უკავშირდება, გველთან დაკავშირિત არის Python-ი, ანუ შეკნილი, მაგრამ ესაცი არ არის. აა ენა, ვინც ესე თქვა, ჩაუღა რა ენა საფუძველი, გვიდო ვან როსომი, იყო ბრიტანული კომედიური Кундиц Пани, эс этокват. ძალიან მოცნობა იუორდა, აა მსგავსი სტილის კომედია, ამიტომ აა ანუ ეს ჯგუფი პოპულარული იყო 1960-70-იან წლებში. აა გარკვეულწილად ზოგიერთი უკავშირებს კიდეც ერთ კონკრეტულ ეპიზოდს, რის შემდეგაც ესეთქვა, აა გადაצא ანუ чайкра საпозуელი აა ენის წარმუშობას. აა ეს სкетჩი არის ვდავით თუ ქი შესახებ, როდესაც სადაც камквидველი ცდილობს დაარწმუნოს ესე ვთქვათ მოხმარებელი რომელიც უკან აბრუნებს თუ თუ ყუშს რომ ის ფარი არ არის. ვისაც რო ვისაც ფრომ ამად გაინტერესებთ sketch-ებს ახალიinda თაღწერაში იქნება ლინკი შეგიძლიათ გადახვიდეთ და სრულის sketch-ი ნახოთ. ნუ ამის შემდეგ რა თქმა უნდა აა უკვე მარკ როცასეროდული სახი მიიღო მარკეტინგი და რაღაცებიდან გამომდინარე რა თქმა უნდა უკვე ლოგოც და შესამისა თუ უკვე ვიზუალური გაფორმება უკვე გველთან დაკავშირებით იყო აა ამ კომედიურ ჯუბსერქო მონტი პიტონი და სწორედ აქედან წარმოიქმნა პირველად სახელი ესე თქვა პიტონი რადგან ფანი იყო გვიდო ესე რომ თქვა აა ამ კომედიური გუნდის ა ხოლونو შემდეგ რა თქმა უნდა ეს framework-ები და რაც გაშტოები რაც კი არსოს თვითონა და გაშვევი ჩანგო ანაკონდა და კონიგი რა რაღაცა subprocess-ები უკვე რა თქმა უნდა მარკეტინგული თვალსაზრისით გველისთან მიმართებაში იყო აღეული აა ასე ვ მთა საინტერესო ფაქტიი ერთხათ მაგალითად თუ საიდან მოძინარო ეს ტერმინი ბაგი აა ირუელატ 1947 წელს 9 სექტემბერს გონი დაფიქსირდა ესეთი ტერმინის გამოყენება და მის შემდეგ დამკვირდა პროგრამირებაში და ეს მოხდა კემბრიჯში, მასაჩუზეტში, სადაც მუშაობდა Harvard-ის უნივერსიტეტის გუნდი ერთ-ერთ პროექტზე და აღმოაჩინეს, რომ კომპიუტერი, მათ კომპიუტერს გამართულად არ მუშაობდა. ეს კომპიუტერი იყო Mark II dörtsat da atvalires es otkot gaxsnesa da atvalires avmuashis tseri romenits aperkhebda kompyuteris mushovas da uke zustat akedan tarno ikna termini bagi da gavtselda es ro otkot chvens sferoshi ase video's mistrus minda ert-dvor sainterso fakte kitgat mogle informatsiis sakhit pirveli elektronuli meili magalitsat 1971 ts's gaigzavna eti kompyuteridan meoreshi და ასევე ერთი ძალიან საინტერესო ინფორმაცია მინდა გითხრათ დომენების შესახებ. მაგალითად თუ იცოდით რომ ყველა ზე ზვირიანი დომენი არის lasvegas.com ანუ ზვირიან დომენი გულისხმობთ ვისაც ამიმარწმევთ ჯერჯერობით განაცხადის პარგანაც თყვაზეან დამწევი ხართან. შეიძლება თით დომენი მხოლოდ გულისხმობთ, ანუ ამაში რაც ახლა ვთქვი, ან პაკეიგი გულისხმობთ მხოლოდ დასახელების წიდვა. ეს არ გულისხმობს საიტის გამართვას, გაშובოსთანაც. შემდეგ უბრალოდ სახელი ვიყიდოთ, როგორც აი facebook.com-ი იყიდოთ და გochondet facebook.com-ზე თქვენ სიტყვაზე უფლება, რო აი თქვენ რომ საიტის გინათ ის აწვითოთ და ის გაეშვა ამ სახელით. ზუსტად ამ ინფორმაციის, ინფორმაციის შედაზია საკსაუბარი. ანუ უბრალოდ საიტი სადაც გაუშვდეთ ის საიტსო ის საიტ რო ყופי იყო დარქ, მეოდა lasvegas.com-ი აი ამაში არის გადახდილი 90 მილიონი დოლარი და ეს არის ყველაზე, ესე ვთქვათ, დიდი თანხა რაც კი გადახდილა მხოლოდ საიტის დასახელებაში, ესე ვთქვათ, ruilasvegas.com-ი ოფიციო. მადლობა ყურატგებისათვის. დროებით, ასე ამونو არ დადგებს ისურვებთ.